ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიას დღეს ესტონეთის სრულუფლებიანი ელჩი საქართველოში პატრიკ ტურკი სტუმრობდა. ელჩი საარჩევნო კომისიის ტავმჯდომარეს ნანა ოკუჯავასა და ცესკოს წარმომადგენლებს შეხვდა და საარჩევნო კომისიის მუშაობით დაინტერესდა. როგორც ელჩმა მედიასთან საუბარში განმარტა, ქალაქს უახლოეს დღეებში 10 ესტონელი ესტუმრება და წინა საარჩევნო გარემოს დააკვირდება. ამავე შეხვედრაზე გაირკვა, რომ არჩევნების დღეს თითოეულ უბანზე საარჩევნო პროცესს ესტონეთის ერთი წარმომადგენელი დააკვირდება. ეს არის ჩემი პირველი ვიზიტი ელჩის რანგში ზუგდიდში და მე დავინტერესდი, თუ როგორ მუშაობენ საარჩევნო პერიოდში ზუგდიდში. მე ასევე შევხვდი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს და დავინტერესდი, თუ რა სახის ინვესტიცია შეიძლება განხორციელდეს ესტონეთის მხრიდან. საუბარი იყოს ზოგადად, რა სიტუაცია არის, როგორ საარჩევნო გარემო არის ჩვენ საარჩევნო ოლქში, ანუ ზუგდიდში. იყო მიმოხილვა, გაცნობიტი ხასიათის იყო საუბარი და ეხლა ეს არის მისი სურვილი, რომ გაეცნოს რა სიტუაცია საქართველოში და კერძოდ ზუგდიდში საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით. ელჩი ვიზიტის ფარგლებში ასევე ხვალ 11 ოქტომბერს ენგურის ხიდთან მოსახლეობას გაესაუბრება.